კი ბატონო, მერის მრჩეველთა საბჭოებს, მოდი ესე ვთქვათ, ორმაგი დატვირთვის მატარებელია რეალურად. ერთი ეს არის მერის, ასე ვთქვათ, საკონსულტაციო რაღაცა ორგანო, რომელმაც მერს უნდა მიაწოდოს, გაუწიოს, ასე ვთქვათ, დახმარება მართებული გადაწყვეტილების მიღებაში, აწონდაწონილი გადაწყვეტილების მიღებაში, მიაწოდოს სხვადასხვა, რა ვიცი, მოსაზრებები, ალტერნატივები და ასე შემდეგ. ერთის მხრივ, ანუ როგორც ასე ვთქვათ, საკონსულტაციო ჯგუფი. და მეორეს მხრივ ეს გახლავთ როგორც სამოქალაქო ჩართულობის, სამოქალაქო მონაწილეობის მექანიზმი, ანუ ინსტრუმენტი, რომელიც აძლევს საშუალებას ადამიანებს, აძლევს საშუალებას, მე უფრო მეტად ვიტყოდი არა ადამიანებს, არამედ აძლევს საშუალებას თვითმმართველობას, რომ საზოგადოების სხვადასხვა და მრავალფეროვანი წარმომადგენლების აზრის გათვალისწინებით იყოს გადაწყვეტილება მიღებული. ანუ ამ ადამიანებს ჰქონდეთ შესაძლებლობა სრულად ჩაერთონ ადგილობრივი თვითმმართველობის განხორციელებაში.